რა მოხდება შენს ცხოვრებაში სულ მალე? ძალიან კარგი. ვარიანტი გვექნება ორი და მოდით ვნახოთ, რა მოხდება თქვენს ცხოვრებაში სულ მალე. ძალიან კარგი. ვარიანტი პირველი და ვარიანტი მეორე. ვარიანტი პირველი და ვარიანტი მეორე. მაშა სადამ მე კარგად დააკვირდით ორივე ვარიანტს და ჩვენ ახლა გავიგებთ, რა მოხდება თქვენს ცხოვრებაში სულ მალე. ძალიან კარგი. ვარიანტი პირველი. პირველი ვარიანტი. თქვენს ცხოვრებაში სულ მალე ძალიან კარგი მოხდება ის, რომ ეს არის არკანი ვარსკვლავი, ეს არის ასრულებული სურვილი. შესაძლოა სურვილი, რომელსაც ძალიან, ძალიან დიდი ხანია ელოდებოდით, ის შემოვა თქვენს რეალობაში. ასევე ყველაზე უიმედო მდგომარეობაში. კი არკანი ვარსკვლავი ნიშნავს იმას, რომ თქვენ გამოხვალთ კრიზისული მდგომარეობიდან, თქვენ გამოხვალთ რთული პერიოდიდან, თქვენ იგრძნობთ თუ რას ნიშნავს კოსმიური ბედნიერება, კოსმიური ჰარმონია, კოსმიური სიყვარული. თქვენ იგრძნობთ რას ნიშნავს ბალანსში და თანხვედრაში ყოფნა, როგორც სამყაროსთან, ასევე საკუთარ თავთან. დაგემშვიდობებით, საოცარი არკანია და მეორე ვარიანტი. თქვენ რა მოვა თქვენს ცხოვრებაში ბედნიერი სულ მალე? ხმლების რაინდი. ვნახოთ თქვენი ხმლების რაინდი რას ეხება. თქვენი ხმლების რაინდი ეხება თქვენი რესურსების დაბრუნებას. მაშინ, როდესაც თქვენი ბრძოლა აუცილებლად გამოიღებს შედეგს, როდესაც თქვენი სიტყვა იქნება ძალიან ძლიერი, როდესაც თქვენი სიტყვით თქვენ აგრძნობინებთ გარემო სამყაროს და ადამიანებს, რომ თქვენ გაქვთ თქვენი პირადი სივრცე, თქვენ გაქვთ თქვენი უფლებები, თქვენ გაქვთ თქვენი პოზიციები, და არავის არ მისცემთ უფლებას, რომ თქვენი ენერგიით და თქვენი რესურსით ცუდად ისარგებლოს. რა გაგიხარდებათ სულ მალე და თქვენ შეძლებთ ამას, თქვენ შესაძლებელია აქამდე არ შეგეძლოთ ეს. არ ვიცი, არ იყავით საკუთარ თავში დარწმუნებული, გეშინოდათ, ფიქრობდით, რომ არ იყავით საკმარისი ან არ გამოგივიდოდათ, მაგრამ სულ მალე თქვენ ცხოვრებაში კარგი ის მოხდება, რომ თქვენ მიხვდებით, რომ თქვენ ამ ყველაფერზე ძლიერი და თქვენ ამ ყველაფერზე მტკიცე აღმოჩნდით. თქვენ სულ მალე გაგიხარდებათ ის და თქვენ ცხოვრებაში სულ მალე კარგი ის შემოვა, რომ თქვენ რაც გეკუთვნით, თქვენს რესურსს, თქვენს ფინანსებს, თქვენს ენერგიას დაიბრუნებთ უკან და ამას გააკეთებთ თქვენი სიტყვის ძალით. ეს სიტყვა შეიძლება იყოს მკაცრიც და შეიძლება იყოს ძალიან მკაცრიც, მაგრამ მთავარია შედეგი.